იცოდით, რომ უძველესი ტრადიციის მიხედვით გორულები საშობაო ღვეზელს მხოლოდ შობას მიირთმევენ? უგემრიელესი ტრადიციული ღვეზელი ახლა უკვე შენ შეგიძლია მოამზადო. ერთად ვაქციოთ ეს მთელი ქვეყნის ტრადიციად. დასაწყისისთვის გავცრათ ფქვილი, დავამატოთ საფუარი, მარილი და შაქარი. დავასხათ თბილი წყალი და ზეთი. კარგად მოვზილოთ. მივიყვანოთ ერთგვაროვან რბილ მასამდე და დავასვენოთ. სანამ ამოფუვდება, მოვამზადოთ შიგთავსი. დავშნოთ ჭყინტი ყველი და გავაკეთოთ პატარა გუნდები. დავჭრათ მოხარშული კვერცხი ოთხ ნაწილად. ამოფუვებული ცომი გადმოვიტანოთ დაფაზე, დავჭრათ სასურველი ზომის ნაჯრებად. გავაკეთოთ პატარა გუნდები და შემდეგ სათითაოდ გავაბრტყელოთ. ცომში მოვათავსოთ ყველი, დავაწყოთ ზემოდან კვერცხი და შევკრათ ისე, რომ ნახევარმთვარის ფორმა მივიღოთ. გადავუსვათ ათქვეფილი კვერცხი, ჩანგლით დავჩვლიტოთ და მოვათავსოთ ღუმელში. როცა დაიბრაწება, ჩვენი ღვეზელიც მზადაა. გილოცავთ შობა ახალ წელს!.